მარია აჭარელის მოკლე ჩართვა. რადიოვიზია. იხილე, ისმინე, გაიზიარე. დედასთან საუბარს ისეთივე ეფექტი აქვს, როგორც ჩახუტებას, რადგან ამ დროს თავის ტვინში ჰორმონის სახელად ოქსიტოცინი გამოიყოფა. ის ცნობილია როგორც ლტოლვის ჰორმონი, რომელიც თავის ტვინსა და მთელ ცხეულში მნიშვნელოვან როლს ასრულებს. ის სტრესს ამცირებს. ცხოველთა სამყაროში ოქსიტოცინი პასუხისმგებელია დედისა და შვილის კავშირზე. მარია აჭარელის მოკლე ჩართვა. რადიოვიზია. იხილე, ისმინე, გაიზიარე.